Mogao sam ne biti prevodil video s tema Collider komponenti. Collider komponenti je saris objekt iz fiziku reforma, romeli su zrumel hops, aiam objekt iz fizikis simulacijas čartos. Anu, tu komponenti, Collider jadus objekt, maši čuen še gulia, kao igot rodista je džaha, ან როდის შევიდა სხვა კოლაიდერის სივრცეში, ან როდის დაეჯახა სხვა კოლაიდერს. კოლაიდერი ეს არის სტანდარტული კომპონენტი იუნიტის, რომელიც ნებისმიერ ობიექტს შეგვიძლია დავადოთ. ეს ხდება შემდეგნაირად. ავირჩიოთ ნებისმიერი ობიექტი, თქვათ ეს პირველი სპრაიტი, პირველი მეგამენი. შევდივართ პროსტურატ ინსპექტორის პანჯარაზე, ღილაკითებთ კომპონენტ. Შევდივართ ფიზიკს 2D. არის კიდევ ფიზიკს ასეთი მენიუს სამოსარჩევი, მაგრამ ახლა ორთან ორგანზომილებიან თამაშს ვაკეთებთ, ამიტომ ჩემს ირდება ორგანზომილებიანი კომპონენტები. შესაძლოა ვდგებით ფიზიკს 2D, ვაჭერთ და ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ დავათვალიეროთ რამდენიმე ტიპის კოლაიდერი. ამორჩოთ პირველი კოლაიდერი, თქვათ box collider. ხედავთ რომ ინსპექტორ ფანჯარაში გაჩნდა კიდევ ერთი კომპონენტის sprite renderer კომპონენტის ქვემოთ ეს არის box collider. ხოლო ჩვენს მეგამენს, ჩვენს sprites გაუჩნდა ჩარჩოზე მწვანე ხაზები. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ობიექტს ადევს box 2D collider. Collider-ს აქვს რამდენიმე collider კომპონენტს აქვს რამდენიმე გასწორებადი პარამეტრი. პირველი ეს არის collider-ის ჩარჩოს ფორმის შეცვლა. თუ მას დავაკლიკავთ, ხედავთ რომ ობიექტის კოლაიდერის ჩარჩოებზე გაჩნდება პატარა კვადრატები, ხოლო მაუსით აი ამ კვადრატების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია კოლაიდერის ფორმა მართოთ. ესე იგი, შინაარსობრივად თუ მსგავსი ობიექტი, რომელსაც ადევს კოლაიდერი, სხვა მსგავს ობიექტში შევა, მაშინ მოხდება კოლიზია. ანუ იმისათვის რომ კოლიზია მოხდეს, ორ ობიექტს უნდა ედოს კოლაიდერი. განვხილოთ სხვადასხვა ტიპის კოლაიდერები, მსგავსად box 2D კოლაიდერის. ამისათვის მოვნიშნოთ მეორე მეგამენი, მეორე sprite-ი, გავიმეორებთ იგივე ოპერაცია, შევიდეთ ეს კომპონენტ physics 2D. ამჯერად ავირჩიოთ circle collider. ეს არის წრეწირის ფორმის კოლაიდერი, რომელიც შეგვიძლია ასევე დავაედიტოთ, მასაც edit collider-ის შემდეგ უჩნდება ოთხივე მხარეს გარკვეული adjustable კვადრატები. შეგვიძლია მის ზომა განსაზღვროთ და აი ეს offset ნიშნავს, ესე იგი ცენტრიდან, ობიექტის ცენტრიდან, რომელსაც ადევს რა მანძილით იყოს დაშორებული. ანუ ჩვენი ობიექტი შეიძლება იყოს აი ესეთი და collider-ი ქონდეს აი ამ მხარეს. ხოლო შემდეგ გველი ეს არის radius. ჩვენ შეგვიძლია სასურველი radius-ი დავაყენოთ. განვიხილოთ კიდევ სხვადასხვა კოლაიდერები, ამისათვის შემოვიტანოთ დამატებითი ობიექტები. მოვნიშნოთ შემდეგი sprite-ი, იგივე ოპერაცია, physics edge component, physics 2D edge collider. Edge collider-ი ეს არის კოლაიდერის ტიპი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია მივცეთ სასურველი ფორმა. თავიდან როდესაც ამ კოლაიდერს ვადებთ, ჩნდება ერთი ხაზი. აი ეს ხაზი ჩვენ შეგვიძლია სასურველი ფორმით დავაედიტოთ. ამისათვის შევდივართ edit collider. edit collider-ზე ნახავთ, რომ როდესაც მაუს მივიტან ამ collider-ის პირველ ხაზზე, ეს კვადრატი მაუსს და ანუ ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი ადგილიდან შემიძლია დავიწყო collider-ის editing-ი, ანუ შესწორება. ანუ ყოველი ახალი კვადრატის გაწევისას collider-ი ფორმას იცვლის. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ მე შემიძლია გავაკეთო ეგრეთ წოდებული mesh collider-ი, ანუ შესაბამისი ზედაპირის მქონე კოლაიდერი. ამისთვის ვაკეთებ ასეთ რამეს. აი ახლა ჩვენ მივიღეთ ეგრეთ წოდებული edge collider-ი, ანუ წიბო კოლაიდერი სასურველი ფორმის. მასაც იგივე პარამეტრები აქვს, რაც box და circle collider-ებს. გავაგრძელოთ კოლაიდერების განხილვა. Polygon collider. ესე იგი, polygon collider-ი ეს არის მრავალკუთხა collider. Polygon collider-ის თავებისას Unity ავტომატურად არჩევს ოპტიმალურ collider-ებს ერთობლიობას,
მრავალკუთხა კოლაიდერების ერთობლიობას და აკეთებს ერთ დიდ საერთო კოლაიდერს ჩვენი გარკვეული კომპონენტ სპრაიტისთვის ან ნებისმიერ ობიექტისთვის. ამის დაედიტების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ასევე მართოთ ნებისმიერ გვერდი, ნებისმიერ ციფრ. ოღონდ მხოლოდ ამოზნექილი მრავალკუთხედი ეს შემთხვევაში და რა თქმა უნდა Unity Polygon Collider-ს ადებს მხოლოდ ამოზნექილ მრავალკუთხედს. ამ შემთხვევაში ანუ ჩაზნექილი შეიძლება დაადოს. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც editing-ს ვაკეთებთ, მხოლოდ გარეთა ციბოების editing-ებას აკეთებს. ესე იგი, თუ ჩვენ გვაქვს ორი ობიექტი, პირველი და მეორე, აი ეს ობიექტი შედის აი ამ ობიექტთან კოლიზიაში, თუ მათი კოლაიდერები, აი როგორც აქ ხედავთ, კვეთენ ერთმანეთს. ხოლო როგორ უნდა დავამუშავოთ ობიექტებს შორის კოლიზია, ამას შემდეგ ვიდეოებში განვიხილავთ. მოუშავთ რამდენი